საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2022 წლის 1 იანვრის მდგომარეობით საქართველოს მოსახლეობა 3,698,600 ადამიანს შეადგენს, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 1.1%-ით ნაკლებია. საქსტატის ინფორმაციით აღსანიშნავია, რომ 2021 წელს დაფიქსირდა უარყოფითი მიგრაციული სალდო, რაც გულისხმობს იმ პირების რაოდენობას 25,966 ადამიანს, რომლებმაც ქვეყანა 183 დღით ან მეტი დროით დატოვეს. მოსახლეობის აღწერისა და დემოგრაფიული სტატისტიკის უფროსი შორენა ციკლაური დღის ამბებთან საუბრობს, რომ 2020 წელს ქვეყანაში გაცილებით მეტი ადამიანი შემოვიდა, ვიდრე სხვა წლებში. მათი ნაწილი ქვეყნიდან დაწესებული შეზღუდვების გამო ვერ გავიდა. აქედან გამომდინარე, ამ წლის ანგარიშში შესულია 2020 წელს შემოსული პირები და ასევე ქვეყნიდან გასული ემიგრანტები. ანუ წლების განმავლობაში საქართველო ნამდვილად უფრო გამცემი ქვეყანა იყო, ვიდრე მიმღები, უფრო მეტი ემიგრანტი ყავდა, ვიდრე იმიგრანტი, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 2020 წელს დაფიქსირდა პირველად დადებითი მიგრაციული სალდო. ანუ ქვეყანაში შემოვიდა უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე გავიდა. გითხრათ, რომ დეტალური კვლევები არსებობს, არ არსებობს, რატომ შემოდიან, საიდან შემოდიან და ასე შემდეგ, თუმცა სტატისტიკური ინფორმაცია გვაძლევს შესაძლებლობას გავაანალიზოთ და დავაკვირდეთ ციფრებს და ქვეყანაში დაწესებული შეზღუდვების გამო ქვეყნიდან ვერ გავიდნენ ის ადამიანები, ვინც აპირებდა 2020 წელს გასვლას. 2021 წელს 2020-2019 წლებთან შედარებით, ბოლო პერიოდთან შედარებით, დაფიქსირდა ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. ეს იმას ნიშნავს, რომ 2021 წელს მაინც ქვეყანაში მოქმედი გარკვეული შეზღუდვები ხო? ეს იმიგრანტების შემცირება პლუს ემიგრანტების ვთქვათ დაგროვილი კუმულატიურით გასვლამ გამოიწვია ის, რომ ქვეყანაში მივიღეთ დიდი მიგრაციული სალდო, რომელიც არის დაახლოებით 26,000. რატომ ტოვებს ხალხი ქვეყანას? თემით დღის ამბები დაინტერესდა და მცირე გამოკითხვა ჩაატარა. მიზეზები, რასაც მოსახლეობა კამერებთან აფიქსირებს, თითქმის იდენტურია და ეკონომიკურ პრობლემებს უკავშირდება. ისინი გამოსავალს მართველი ძალის მიერ ქვეყანაში არსებული სოციალური ფონის შეცვლაში ხედავენ. როგორ ფიქრობთ, რატომ ტოვებს ხალხი ქვეყანას და თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ იმ ემიგრანტზე, რომელიც თქვენი ახლობელია? ეკონომიური ფინანსები არ ყოფნის ხალხს. რა ვიცი, ძალიან ბევრი გაჭირვება აქვს ხალხს, აი ამიტომ ტოვებს. სურსათი გაძვირდა, კომუნალური გადასახადები გაძვირდა, პენსიები არ ემატება, არაფერი, აი არ ვიცი, ისეთი ამაზე მეტი რაღა უნდა გაუჭირდეს ხალხს. გამოსავალს მთავრობის ცვლილებებში ვხედავ, რომ უფრო უკეთესი მთავრობა მოვიდეს, ხალხი შეცდა რომ ამათ მისახვა და რა ალბათ რომ შეიცვლება რაღაცას უკეთეს, მერე რაღა არ ვიცი, აბა რა გითხრათ, აბა მე ამაში ვხედავ. სამშო პირობები არ არის და უფრო მეტად რთულდება ცხოვრება, თავის გატანა და შესაბამისად მიდის ყველა. უნდა შეიქმნას უკეთესი პირობები, სამუშაო პირობები და ცხოვრების პირობები ხალხისთვის და თავრობაზე აი ყველაფერი დამოკიდებული. სამუშაოები არ არის, ერთი ჩემი თავობის ხალხს არ არის არასაქმეს. სამუშაოები არ არის, ახალგაზრდებისთვის სამუშაო არ არის თუ არა. ბატონ და წავიდე ჩემი ხმის ადამიანი სადმე. ახალგაზრდა მიმუშავოს და მშობლებს პენსიონერ შობლებს დაეხმაროს. ეს რახან არ არის, ამიტომ მიდიან, ბიჭებს. და ძალიან სამწუხარო რომ მიდიან ყველა. და ენატრება თავის ეჯახი, თავის შვილები, შვილიშვილს ვერ ნახულობენ. წლობით ისე არიან, გააჟდება შვილიშვილი, ჩამოვა უცხო ამისთვის. ძალიან ცუდია. როგორ ფიქრობთ, რატომ ტოვებს ხალხი ქვეყანას? სამუშაო არა, ვიდეა და შემოსავალი არა აქვს. აქ ჩემი უღლი აქ ჩამოვიდეს, ალბათ შიმშილი დაგძლოს. კიდე დაგვადგეს, იქნება საშველი დაადგეს რო და დაგვადგეს საშველი და მარტო თავის თავზე არ ფიქრონ, ხალხზე და ციფრონ. სამუშაო ადგილები შექმნან და დაასაქმონ ხალხი და ქართველი კაცი ზარმაცი არაზუსტ არ ყოფილა და ახლა ზარმაციც გახარდა. 1000 პრობლემა აქვს ადამიანებს და ეგ პირადულია ძალიან. ზოგჯერ ეკონომიკური, უფრო ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე ავნელია თავის რჩენა. თუ ზემოდი ზრუნდება მაღაზე, უფრო გადაწყდება და მოგვარდება ეგ საკითხი.
ცნობისთვის გეტყვით, რომ 2021 წელს ემიგრანტების რიცხოვნობამ 99.974 კაცი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 34.6% მეტია, ხოლო ემიგრანტების რიცხოვნობა 17.8% შემცირდა და 74.008 კაცი შეადგინა.